Când au brundit pildapile tăși, ceni studistul Maria Levan Mamalace, cu emu cartlis copili guvernatorii, romeli tschrametit zeli, ar copila sa cartul și muge salmet. Vador Levan, madlobarom, hart me picroprom, și elba sa zuca doi bas condes interesi, cu eni personis mimar, ta la sap ireptar ogur, ogur mohtit act schrametit zeli șemdec, amitom, mindarom ramdeni mec, itva dagisuat, cu eni politevnilat micnevdit, tausest lebi. Irolikshi nivel salmebi, tkvens televizias, tkvens maqurebleps, tlianat sakartvelos mosakhleobas, imito ro 19 tseli rotsa samshobloshi namqopi ara khar, es absolutno tsvanaeri gantsta. Da visats es aresmis, mat gauchirdebat es agikvan, amito me dges ai eset chota eiforiul da adaptatsiis protsesshi vimqopebi. Khara chekheba me rat mevichnevdi taws, amas tskhatqobs chemi sakme. Adamian, შეიძლება დაირქვას თავისად პოლიტდევნილი დაირქვას თუ პოლიტპატიმარი დაირქვას თუ აბსოლუტურად მართალი თუ დამნაშავე თუ არა დამნაშავე. Ჩვენ შეფასება უნდა გავაკეთოთ იქედან რა არის, ხო? Ჩემი საქმე შედგება არა იმ გაპიარებული თემებისგან, რომელიცაც თქვენი კოლეგები აპიარებდნენ დაქირავებული სააკაშვილის მიერ, ოქრო, ნიანგი და ასე შემდეგ. Ეს არის ყველაფერი მოგონილი ჩემ საქმეში, ერთი ჩანაწერის ამის შესახებ არ არის. Ასევე თქვენმა კოლეგებმა, რომელმაც გუშინ გაავრცელეს ესეთი ინფორმაცია, ქუთსადებდნენ, როგორც წესი, რომ დაჭრიან, დაჩეხავენ, როგორც ადამიანს თავი და ხელი მოაჭრა და მერე დაარქვა სახელი. Აი ვინც იყვნენ თქვენი კოლეგები? Რომ რატყვეს? Რატყვეს, რომ ლევან მამალაძე მილიონობით საზოგადოების და ხალხის კუთვნილი თანხები მიითვისა. Ეს არის აბსოლუტური ტყუილი. Ეს ბრალში ეწერა ასე. Წამიკითხეთ. Რომ ეს არის? Წამიკითხეთ. Არა მილიონები, არამედ 35000 დოლარზე იყო საუბარი და ასევე ქონების მითვის ექთამის აღება და უკანონო შემოსავლების ლეგალიზება. 35000 და მილიონი, თუ რა? Არა, 35000 დოლარი ერთ კონკრეტულ ეპიზოდზე. Აბა, ეს საქმეზე ხომ არ საუბრობთ? Არა, ეს საქმე იმაში არის. Აი, ნახეთ, რას გეკითხებით? Თქვენ ერთი წუთით. Მე რასაც გეკითხებით, მე გაგცემ. Თქვენ საქმეზე ლაპარაკობთ. Თქვენ თავს მიიჩნევთ თუ არა პოლიტდევნილად? Თქვენ გინდათ რომ მივიდე მაგაზე? Აქმის თემაო და ვინმე მე მივალ მაგა, მაშინ სადმე წერია რომ თქვენ პოლიტიკური, ანუ ამიტომ გეკითხე. ხა მე რას მივიშნე? გეტყვით, თქვენ ხო არ შეგიძლია ჩემს მაგივრათ იმ? იბატონო. უგინათ ილაპარაკე. Არა, არ ვილაპარაკე, არ ვაპირებ. Იბატონო, მე ვლაპარაკობ იმაზე, რა ტყუილსაც ავრცელებენ თქვენი კოლეგები. Ეს იყო აბსოლუტური ტყუილი, მილიონობით თანხის და ხალხის კუთვნილი და კიდე არ ვიცი, დაეხატათ რაღაცა ის გველეშაპი და ჩემს მაგნიანგი დაეხატათ და ოქროს ზოდები რო ყლაპავს ასე შემდეგ და სურათებს რო ატრიალებენ. Ეს არის სრული ტყუილი, მე მაგაზე ვაპირებ ახლა სამართლებრივი პროცესის დაწყებას. Მე არც თანამდებობა მაქვს, არაფერი არ გამაჩნია, ყველაფერი წართმეული მაქვს უკანონოდ და აუცილებლად სამართლებრივი პროცესს დავიწყებ. Მე შევისწავლე ჯერ და მოემზადები ამისთვის. Ეს რაც შეეხება ჩემს საქმეს, არც ერთი სიტყვა, არც ერთი კაპიკი, არც ერთი ლარი ლევან მამალაძის სახელმწიფო ბიუჯეტიდან არ წაუღია, ეს ერთი. ყველაფერი რაც იქ წერია, ეს არის ჩემი ქონებრივი და საფინანსო დეკლარაცია. Deklaracija. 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 ქონების ნაწილი არ იყო შეტანილი დეკლარაციაში. Არ იყო ესეთი რამე? არ იყო, წამიკითხეთ. არ იყო, კარგით, არ იყო, არ გედავები. არ გედავები. Თქვენ არიცით, მე მკითხეთ და გეტყვით. Თქვენი საქმე ბუნებრივია, თქვენ უკეთ გეცოდინებათ, მაგრამ ის იცაა ჩემი საქმე? მე ხომ აი თქვენ კონკრეტულ საქმეზე არ გედავთ. Რაშიტო თქვენ არ მედავთ? მე გეკითხები. თქვენ მედავთ ჩემს. ეს წლები მიიჩნევდით თქვენ რა თავს პოლიტიკურად. მე თქვენთან პრეტენზია არ მაქვს. თქვენმა ჟურნალისტებმა გუშინ ცილი დამწამეს ზუსტად იგივე ნაერად, რასაც სააკაშვილი უკვეთებდა წლების განმავლობაში, რომ ჩემზე დაებრალებინათ ოქროები, ნიანგები და ასე შემდეგ. ეს ისეთივე ჟურნალისტები არიან, რომელსაც სვამდნენ რუსთავ თბილისის იმაში მარშრუტკებში და ავტობუსებში და მაღლა ალაპარაკებდნენ, როგორ ხედავდნენ ზოდებს და ნიანგებს. 2006 წლის საქმე შეიძლება ვიღაცებს არ ახსოვდეთ, მაგრამ როგორ ვიღაცები არიან? წყაროებით იძებრება იმაზე ვსაუბრობ. რომელი წყაროები მიუთითებთ? თქვენ საქმე არ არის ინტერნეტში ნახე, მაგალითად კობაიძის მოთხოვნა, რომელსაც შეწყალებაზე, რომელსაც ახდა თქვენი საქმის დეტალები და ადვოკატი კობაიძე.
რასა გრაშუშია თუკად გუბიც. ის ითხოვდა თქვენ შეწყალებას და პარალელურად ეს განმარტებით ბარათში ახლდა თქვენი საქმე. განმარტებით ბარათში. რომ თქვენ ბრალი გედებათ სამი მუხლით ქთამის აღება, გამოძალვა, უკანონო შემოსავლების ლეგალიზება და 17 წელი ქონდათ. 17 წელი. Სად არის აქ საბიუჯეტო თანხების მითვისება? მე საბიუჯეტო წარწმეული თქვენმა კოლეგებმა გუშინ თქვენს. Ანუ თქვენ არაფერი არ წაგიღიათ? Მე ამას არ ვამბობ, არაფერი არ წამიღია გეთახმებით. Მე რაშიც დამდეს ბრალი, ამას გაგიმარტავ. თქვენმა კოლეგებმა ტყუილი გააცელეს, ისე როგორც სააკაშვილი. თქვენ შეგიძლიათ? სააკაშვილი ჟურნალისტები არ რა ვედავები და სასამართლოს ვედავები. ეთიკის ქარტია არსებობს. არა მარტო ეთიკი, ეთიკის ქარტია ვიცი ვინც არიან და ის იქნება სამართლებრივი პროცესი, შევეცდები რომ ესე წავიდეთ. კი ბატონო. რაც შეეხება საქმეს, გადავიდეთ ამაზე. ამას უბრალოდ განმარტებას ვიძახი. კი ბატონო. ჩემი საქმე შედგება არანერი იმ რაღაცა ყურს მოჭრილი თემებისგან, ერთი კაპიკიც იქ არ არის ამაზე, არანერი ოქრო, არანერი ნიანგი იქ არ არსებობს, არის ჩემი კონტექსტი. ვიცი რომ არ არსებობს ოქრო და ნიანგი. თქვენ თუ იცით, თქვენ კოლეგებს ვინ უთხრაბა ეს ყვილი? ვინ დაავალა? Რატომ გააკეთეთ თქვენ მაკოლეგებს ყვილი გაგცელება? ოქრო ნიანგი ფაშა ეს თქვენ ა უბრალოდ რა, საიდან მოდის ეს იცით? საინფორმაციო საიდან მოდის იცით ეს ამბავი? ოქრო საიდან მოდის? გაგიხსნათ? გაინტერესებს? თქვენ ინტერვიუ მაქვს წაკითხული და იქ არის ახსნილი, მაგრამ უბრალოდ თქვენ მოყევით ჩემს მაგივრად, ან მე მკითხეთ მე. მაგრამ თქვენ ხო თქვენს თავზე მაინც სუბიექტურად მოყვეთ. თქვენ თქვით. ოქროსთან დაკავშირებით. თქვენი მონაყოლი ვიცი იქაც და. არ სხვისი მონაყოლი მომი. არ ვიცი სხვისი მონაყოლი. აბა რატო იმორებთ ლევან მამალაძე მოქრო მიითვისა? მე ვთქვი რომ მოქრო მიითვისა. თქვენმა კოლეგებმა და უჩვენეს გუშინ, უჩვენეს სურათი, რომ იქ არის მადნეული და კვარციტი, სადაც დელეგაციები მიდიოდნენ, რაღაც შენადნობს ასხამდნენ და ყველა დელეგაცია ხელს კიდებდა ამ შენადნობს. გვერდზე მედგა მიშა სააკაშვილი, ის თქვენ მოჭერით და თქვენმა კოლეგებმა და მე მიჩვენებდით. ბატონ ლევან, რატო წახვედით საქართველოდან თუ ფიქრობდით რომ არაფერი ბრალი არ ქონდა და თქვენ იყავით მართალი? არა, მე ეს არ მითქვამს. მე რაშიც ვარ დამნაშო, იმას ვეთქვი. მე ვერ შევძელი, მათყუარა ჟურნალისტების მიმართ პასუხი გამეცა. იმ ჟურნალისტების მიმართ, რომელიც დაფინანსებას ღებულობდნენ სააკაშვილის მხრიდან და აკეთებდნენ იმას, რომ გაევრცელებინათ ოქრო ზოდები. ეს რატომ გააკეთეს ეს ყველაფერი? სააკაშვილი იღებდა მილიონ ნახევარ დოლარი შეპირებული იყვნენ ავსტრალიების მხრიდან, რომლებიც იყვნენ თითქოს ინვესტორები. იქ დაინიშნა ახალი დირექტორი, ისწავლა საკითხი, შევარნაძეს აწვებოდა იუსტიციის მინისტრი მიხეილ სააკაშვილი, რომ ეს საწარმო გადაეცით ვალების ნაცვლად, სახელმწიფო საწარმო გადაეცით ვიღაც ინვესტორებს. როცა დაგვიბარა ჩვენ მაშინ პრეზიდენტი, არა მე მარც ნახავ მე იმას გეტყვი. მე არ შემოწმეტინოთ სააკაშვილის სააკაშვილი რა შუაში ჩვენ ბრალზე ვაპარავთ და არ ვიქნები სხვა რამეს გეუბნები. რას მეუბნები? ნახეთ ჩვენ ოქრო მიხეილს რო ახლა სააკაშვილთან შედარებას აკეთებ მაყურებლის თვალში თქვენ ძალიან თქვენ უმასწავლეთ მაყურებელს თავში რა ვიქნებით და თქვენ რაში ასოცირდებით ჩვენი კოლეგები მეგეთ მასალის პერიოდის საქართველო უფრო ილაპარაკი უფრო პროგრესულ ინგიტ იგულისხმება შუქი სხვადასხვა ინფრასტრუქტურა განვითარება შუქი საიდანია? შუქი საიდანია? მოდით მინდა რომ თქვენ გახსოვთ 1991 წელი ზვიად გამსახურდიას პერიოდი შევარნაძის მოსვლის პერიოდი შუდი შუქი სად იყო? ყველა პერიოდი მახსოვს. ხო, მე სად გაქრა ეს შუქი? რატომ გაქრა შუქი? იცით? გიგისმით. არა, მე მაინტერესებს შუქი იყო და გამორთო, გამსახურდია ზვიადმა გამორთო, შევარდაძემ გამორთო შუქი და სააკაშვილმა ჩართო. ეს გინდა თქვა. არა, მე თქვენ ამ შედარებას ვერ აკეთებ. შეიძლება აღარ იყავით საქართველოს და ვერ ხართ. თქვენ ვერ აკეთებ შედარებას. თქვენ შეიძლება ახალგაზრდა იყავით მაშინ და მშვენივრად გამოიყურებით და კომპლიმენტს გეუნებით, მაგრამ როგორ არ გახსოვთ ხალხი, ესე იგი ერთ დღეში რომ გამორთეს მთელი ქვეყანა, გაზი გამოგვიჟს, საბჭოთა კავშირი დაიშალა და საქართველო დაგვსაჯეს გამსახურდიას გამო, დაგვშარდეს თავისუფლების გამო და ერთ დღეში გამორთეს სააკაშვილო მოვიდა და განათა. ეს არის რაღაც ის აბსურდი, რომელსაც ხალხს აბრუებთ ამით. ეს ერთი, მეორე, მე არ მინდა დავამთავრო. ამ ძალიან ნუ ვადარებდა ასე შემდეგ. ამ პიარის გამო დავისაჯე მე 19 წელი ვიდევნებოდი, ჩემი საქმე ესე იგი დეკლარაციაში რაც მეწერა უკანონოდ გამოაცხადეს და იმ პიარის გამო რო ოქროები, ზოდები და რაღაცა თქვენი კოლეგები ატრიალებდნენ, იმიტომ რომ სააკაშვილს უნდა დამხარხნების მითვისება და როგორც პრეზიდენტი გახდა, ჩვენ დავიცავით ეს საწარმოები. არ მივეცით საშუალება რომ ვიღაციებისთვის მიეცათ. როგორც კი პრეზიდენტი გახდა, ერთ კვირაში რუსებს გადასცა და წილებში უზის დღესაც ოფშორული ფირმები შეისწავლო შესაბამისმა ორგანოებმა. ბატონ ლევან, კარგით კი არა, ეს არის. ნახეთ თქვენ კონფრონტაციული რეჟიმი რატომ აირჩიეთ, არ ვიცი. მე გეტყვით რატომ აირჩიეთ? თქვენ პოლიტიკური ხარ თუ არა? ეხა მივდივარ მაქამდე.
როცა მე მაბრალებდნენ, სიც წამებდნენ, რომელიმე თქვენი ჟურნალისტი გამოვიდა სიმართლე თქვა, როცა ესე იგი ბიძაჩემის სიკვდილამდე მიიყვანეს, მამაჩემის სიკვდილამდე მიიყვანეს, დედაჩემი დაკითხვებზე ატარეს თქვენი ჟურნალისტები, თქვენი როგორ პირობითად ვიძახი რა, ესეთი განწყობის შეკვეთილი სააკაშვილის მიერ შეკვეთილი ჟურნალისტები, დადიოდნენ და გვაწიოკებდნენ, 2 წლის და 3 წლის ბავშვი ოჯახიდან გამომიყარეს, ყოველ დღე დადიოდნენ, ჩხრეკა, ძებნა, ყველა მიცოდა რომ არ ვიყავი ადგილზე და ლოგინს ქვეშ ძვრებოდნენ, ესეთ რეჟიმში რო ესეთი რეჟიმი რო გავიტანე. Მე გაწაცება რო უნდოდა ჩემი შვილების, იმიტომ რომ მე საქართველოსში ჩამოსულიყავი და ძლივძლიობით გავიყვანე საქართველოს, ეს არ გაგიცდია თქვენ. Და არც ერთი თქვენი კოლეგა არ გამოსულა სპეციალურ რაღაცები განგვიცდია. არ გაგიცდია. თქვენ თუ გაგიცდიათ, მაშინ როცა გისმენდნენ, მაშინ როცა გდევნიდნენ და დღეს რო გამოდიხარ და ესე აბურვებ, თქვენ პირობითად ვიძახი დიანა, თქვენთან მე პრეტენზია არ მაქვს, აბურვებ საზოგადოება, სიმართლე თქვით. Რაც მე გამოვიარეთ, ციხე. Ნახე, რამდენიმე დღე ვიყავი თუ რაღაცა, მე ვნახე რა იყო პენიტენციალური სისტემა და როგორ მუშაობენ დღეს პოლიცია და არგია თუ აბა სააკაშვილის ციხეში რომ მე მოხვედრილიყავი, ცოცხალი გამოვიდოდი იქიდან. Ჩემი მოკვლა უნდა ეგერ კითხეთ. ბატონ ლევა, საერთოდ აბა რას მეუბნები? Машин და ვარ თუ არა პოლიტიკური დევნილი, თქვენ გასაზღვრეთ. რისთვის მდევნიდა? Სადმე არის თუ არა? ბატონ ლევა, რისთვის დევნიდა სააკაშვილი გამეცით პასუხი? Რატო? თქვენ გეკითხებით, თქვენ მინდა. Არა, თქვენ როგორ ჟურნალისტი ხომ ესე იგი იარლიყებს აკერებთ? Пировитат ვიძახი. ბატონლევა, საერთოდ არ არმინდა. მე და თქვენი ურთიერთობას ხო არ ვარ? საერთოდ პირველად ხედავთ ხათა შორის? მე პირველად არ ხედავთ. Პირველად თქვენ ბოლნიში იყავით. ერთხელ ვიყავი რაღაც 20 წლის წინ ალბათ უფრო მეტი შედვარ ჩევარდნაძის დროს ვიყავი ბოლნიში მოამბეში მოჭავდი მაშინ. ერთად თქვენ იყავით ჩამოსული, როცა მე ვაკეთებდი რეგიონალურ ესე იგი პრეზენტაციას რეგიონის განვითარებასთან დაკავშირებით, მიშა იყო მაშინ ფრაქციის თავმჯდომარე, თქვენ იყავით მაშინ. მე რამე პრობლემა, მიშა ზვის 1992 წლიდან. მე მგონი ერთხელ ხავ ხაი. ჩემზე კარგი, თქვენ მაგათ არცეც არიცნობთ, კაი. უნდობნათ ვიცი. მე გეკითხებით, რატომ დევნიდა სააკაშვილი მე? რატომ გდევნიდა მე პირიქით თქვენ გეკითხეთ? თქვენი აზრი რა არის? მე რა ვიცი, მაგისთვის ხართ რომ გასაოცარი. მაგრამ ვიცახით, არ ვიცი და აცხადებთ იქ რაღაცა ეპითეტებს. ბატონ ლევან, არაფერს არ ვაცხადებთ. ეხლა ხომ არ ჩაგვეშლება ინტერვიუ? ჩაიშალოს თუ კიდე, ეს პრობლემა არ არის. თქვენ გაქვთ საშუალება ეთერში? მართლა არ მაძლევთ თქვენს საშუალებას. მართლა? აი ესეც ასე საბეჭდილება. არა, მე არ ვწება საბეჭდილება, უბრალოდ არის ესე მომენტები და თქვენ ცდილობთ რომ არ მათქმინოთ. მე გეტყვით. რატომ მე არ მინდა დავითა პოლიდევნილი? ერთ აი უბრალოდ ფრაზას. მე მინდა მოვსულიყავი. ყველაფერს ნათქმევინებთ, არ არის. აი ხა გეტყვით. მე არ მინდა ვიყო ესე თქვა რომ მე ვარ პოლიდევნილი და დავირქვა რომ ეს პეტაკი ადამიანი და რაღაც ასე შემდეგ, ხო? მე გეუბნებით, ჩემი საქმე. რაც ესე ყველა ყველა თემები ეს რასაც ატრიალებდნენ ჟურნალისტები, არც ერთი სიტყვა, არც ერთი როიტყვიან 100-ს კი არ არის, რაც ეხება ბიუჯეტის თანხებს, რაც ეხება რაიმე თანხების მითვისებას და იმ ყურმოჭრილ თემებს, რაზედაც იყოლა არც ერთი სიტყვა არ წერია. ჩემი საქმე არის მთლიანად აღებული 97 წლიდან შევსებული საფინანსო და ქონებრივი დეკლარაცია, რომელიც მიშა სააკაშვილის მოსვლის დღიდან გამოაცხადეს უკანონოდ. ეხლა მე დგება მეორე საკითხი. აქამდე სწორად ვაფსებდი. მე უცბად აღმოჩნდა რომ ყველაფერი უკანონო ყოფილა. სააკაშვილი სამჯერ გამეკცა ტელევიზიიდან. გადაკიდებული იყო ჩემზე და ყველა აქ ახსოვთ ალბათ რა ეპითეტებით მამკობდა, როგორც კი გახდა პრეზიდენტი, პირველი ვინც ვიყავი, ჩემი დევნა დაიწყო. ეხლა თქვენ გასავლენ ვარ თუ ალა პოლიტდევნილი? იცით რატომ გეკითხებით? კი ბა დასრულეთ. მე არ მინდა მე ჩემ თავზე ვთქვა. არა, კი ბა. მოკლედ მაყურებელმა განსაზღვროს ვარ თუ არა პოლიტდევნილი. რატომ გეკითხებით? აი ეს ვინმე დადასტურა თუ არა, როცა თქვენ ამბობთ რომ აღქმა არის, ხო, ზოგს მას პოლიტიკური პატიმარიც კი გონია თავიო და ჩემთვის გასაგებიას ვიზბოსტანშიც ისვრით კენჭს, მაგრამ როცა აღქმაზეა საუბარი, ეს აღქმით არის თუ მე ვიცი რასაც გადავხედე რომ საფრანგეთმა არ მოგცათ ეს სტატუსი და ასევე ვიცი რომ 2012 წელს პოლიტპატიმრების სიაში თითქოს უნდა ყოფილიყავით და შემდეგ არ აღმოჩნდით. ანუ ეს სადმე არის თუ არა რომ აღქმის დონეზე არ იყოს? სადმე არის თუ არა დადასტურებული რომ თქვენ რაღაც პოლიტიკური დევნილის სტატუსი მოგცეს? მოგახსენებთ. ესე იგი მე მოგიყევით უბრალოდ რა პროცესი იყო ეს? ეხლა პასუხს გაგცემ, თვითონ ყველამ გააკეთოს დასკვნა. რაც შეეხება ჩემი ჩემი საქმის დევნის მიმართ პოლიტიკურ ესე იგი დაფიქსირებას და სტატუსს, ეს იყო 2005 წელი, როცა უკრაინამ მე დევნილის სტატუსი მომანიჭა. მე არ წამომიღია ეს დოკუმენტი, Facebook-ზე მიდევ, შეგიძლიათ ნახოთ, ეს განმარტებები მაქვს თავისი ნომრით, ასე რომ უკრაინამ ჩემი მიმართ საქართველოს დამოკიდებულება ცნო პოლიტიკური დატვირთვის დევნად. და სტატუსი მომანიჭა თავისი ნომრით და ყველაფრი დოკუმენტი მაქვს, ეს ერთი.
რა თქვენ ახსენეთ საფრანგეთი, საფრანგეთში ასევე იყო წარდგენილი ჩემი დოკუმენტები, იქამდე არ მივიდა საქმე, იმიტომ რომ სააკაშვილის რეჟიმს ჰქონდა დავალებული სვადმე რაიმე პოლიტიკური სტატუსი, ვინმეს არ მინიჭებოდა მაშინ და გაიხსენეთ ალბათ, აი თითზე ჩამოსათვლელია თუ ვინმე ესეთი სტატუსი მიიღო, განსაკუთრებით დასაწყის პერიოდში. Მე ასევე უკრაინა მოგახსენეთ, რაც შეეხება სიიდან ამოღებას, მე ერთ-ერთი პირველი ვიყავი პოლიტდევნილთა და პოლიტპატიმართა სიაში შეტანილი ყველა ამ დოკუმენტები, სხვადასხვა ვინმეს პატარა სტატუსის დაფიქსირება ჰქონდა, მე უკრაინა ვახსენე, სადაც სტატუსი მქონდა, ყველას აძლევდნენ, მე ამომიღეს სიიდან ყველანაირი განმარტების გარეშე. ხა მკითხავთ, რატომ ამომიღეს? იმიტომ რომ მაშინ ხელისუფლებაში იყვნენ ის ადამიანები, რომლებიც სააკაშვილის რეჟიმის შემდგენელები და მონაწილენი იყვნენ, მაგრამ შემდგომ განაწყენებულნი და ჩემს მიმართ მათ ძალიან უარყოფითი დამოკიდებულება ჰქონდა. ანუ ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის პირობებშიც რაღაც სააკაშვილის გავლენებით ვერ აღმოჩნდით ამ სიაში? არა, დღესაც არის ეს, ეს ხალხი მუშაობდა გინდა სასამართლოში, პროკურატურაში საწავიდა ეს ხალხი. დღესაც მუშაობენ. მე არასდროს არ მომეცა სამართლებრივი გამოძიების და სამართლებრივი სასამართლოს წარმართვის უფლება. ამიტომ ერთადერთი საშუალება მქონდა ან შეწყალება რა ამნისტია და ამ ხნის განმავლობაში ეხლა დამიდგა ეს სიტუაცია, როცა ამნისტია შემეხო. კი ბატონო, მაქვს ესეთი კითხვა. ის იმ აქტმა, რომლის საშუალებითაც თქვენ შეძელით საქართველოში დაბრუნება, დატოვა შთაბეჭდილება, რომ ეს არის თქვენზე მორგებული აქტი. ჰქონდათ რაიმე კომუნიკაცია, ანუ თქვენ მოითხოვეთ, იმიტომ რომ მანამდე ჰქონდათ ცდელობები პრეზიდენტების დონეზე შეწყალების და ასე შემდეგ. აი, როგორ მოახერხეთ ახლა ჩამოსვლა საქართველოში? ჰქონდათ თუ არა რაიმე ტიპის კომუნიკაცია ხელისუფლებასთან? აი, ეს თქვენი შთაბეჭდილება რას ეკუთვნება? რომელი შტაბეჭდილი? თქვენ ბრძანეთ, რომ აი ეს აი პარლამენტში, არა მხოლოდ პარლამენტში დებატების მოსმენა, სადაც გახსენეს, რომ ეს არის ერთკაცი, აი ასეთი დაბეჭდება დარჩა დებატებში. რომელიმე ქვეყნის რომელიმე საკანონმდებლო ორგანოში, როცა იხილა, აი მე სპეციალურად პარალელს გავალებ, მე ამას დიდხანს სწავლობ და მე ამ დარგის სპეციალისტი ვარ, ასე რომ მე კარგად ვიცნობ ამ თემატიკას. მე მინდა დამისახელეთ რომელიმე ქვეყანა, სადაც იხილავენ ამნისტიის კანონს და აქედან გამომდინარე ასახელებენ პირობებს, რომ მათ არ შეეხოთ ამნისტიის კანონი. დამისახელეთ. შეგიძლია? ხო, მაგრამ 2004 წლამდე აი ეს რაღაცნაირად შეიძლება ჩათვალო, რომ აი თქვენ მოგერგო, თქვენ მოგარგეს. სხვას არ მოარგეს? თქვენ კონდა მაშინა ამ კითხვაზე მიპასუხოთ. კარგი, მე რატო აი ეს 300 კაცი ერთად მე კითხვამს გისვამ. 300 კაცი, რომელსაც შეეხო ეს ამნისტია. რატომ მასახელებდნენ მარტო მე? ანუ თქვენ შემთხვევით მოხდით, უბრალოდ პარამეტრები დააკმაყოფილეთ? თქვენ არ გიჩნდებათ კითხვა? ამნისტიის კანონი, რომელსაც ცდილობენ ის ადამიანები, რომლებიც ასოცირდებიან სააკაშვილის ძალადობრივ რეჟიმთან, გამოდიან და ამნისტიის კანონის დაბლოკვა უნდათ, იმიტომ რომ მე არ შემეხოს, ეს არ არის პოლიტიკური კონიუნქტურის შემადგენელი ნაწილი, რას ვფიქრობთ? თქვენ ხართ აქ შეკითხვებზე საპასუხო? არა, თქვენ ჟურნალისტი, თქვენ შეგიძლიათ ახლა ჩემ საუბარს დაჭრათ და ისევ ხუმა ქუდი დადო. მე გეკითხები. მე პირდაპირ ეთერში დავთანხმდი, ამიტომ აუცილებლია პირდაპირ ეთერზე ყოველთვის მოვალ თქვენთან, პრობლემა არ არის. გეკითხებით, პოლიტიკური კონიუნქტურის შემადგენელი აწილი არის თუ არა პარლამენტარების გამოსვლა, რომლებიც იმიტომ რომ მე არ ჩამოვიდე, იმიტომ რომ ესენი არიან თანამონაწილე ძალადობრივი. ხო, იმისთვის რომ თქვენ ჩამოსულიყავით და თქვენ შეგიძლიათ მიპასუხოთ. ჩემთვის ჩამოსულა, იმიტომ გიბრუნებთ, რომ არც სოფლიოს არც ერთ ქვეყანაში ამნისტიის კანონი საერთოდ გაღიზიანებული არ, თქვენ მიბრაზდებით, არ ვიცი რა. საერთოდ არ გიბრაზდები, აი ღიმილიც ღიმილი. ა მეც ასე ვიღიმი ძალიან კარგ ხასიათზე. უბრალოდ თქვენ რატომ არ გინდათ გამოკვეთოს ის მომენტი, რომ არ გიჩნდებათ კითხვა? რატომ გამოვიდა ეს ხალხი? კანონს ღებულობ, ეხება უამრავ ადამიანს, გარკვეულ ადამიანებს ეხება და მამალაძის გვარი ტრიალებს. რატომ არ გაგიჩნდა ეს? რა უნდა თამღა? რას მერჩიან მე? რატომ მედავებია? რას მედავებიან ეს ადამიანები? არ გაგიჩნდათ კითხვა? რა აქვს ჩემთან სადავო? რა ზიანი მიაყენა მამალაძემ სახელმწიფოს? რა გააფუჭა? არის თუ შეიძლება სხვანაირად დავსვათ კითხვა? შეიძლება მათ ამოძრავებთ გარკვეული განცდა შიშისა იმისა, რომ ისინი თანამონაწილენი არიან სააკაშვილის ძალადობრივი რეჟიმისა და ის უბედურებისა და რეპრესიებისა, რომელიც თქვენი დაბრუნება რა პრობლემა შეუქმნის მათ? იმიტომ რომ ამ ადამიანებმა გარკვეულწილად მონაწილეობა მიიღეს ეს უხერხულობის და მორალური პასუხისმგებლობის საკითხია. ანუ იმიტომ გააპროტესტეს, რომ უხერხულობა არ ქონდეთ თქვენი დანახვის დროს? იმიტომ გააპროტესტეს, რომ თქვენი დანახვის დროს უხერხულობა არ ქონდეთ? არა მარტო უხერხულობა, მათ გრძნობენ
თქვენ როცა მონაწილენი იქნებით ადამიანების მოკვლისა, დევნისა და გაუბედურებისა, რაღაც მორალური განცდა ხო გეკნებოდა და არ გინდათ ამ სიტუაციაში მოხდეს? აი ბატონ ლევან, ნახეთ 10 წელია ოცნება სათავეში. რატომ ვერ დაარწმუნეთ ისინი მაშინ აქამდე რომ რამე ფორმით დასრულებულიყო თუ ვთქვათ პოლიტიკური დევნის მსხვერპლი ხართ? ხე ეს მოქმედი ხელისუფლება რომელიც ანტი მიშა ხელისუფლებაა და მთელი 10 წელი სწორედ ამაზე საუბარს ეთმობა რომ ისინი ცუდები იყვნენ, მადროს ადამიანებს ჩაგრავდნენ, პოლიტიკურად დევნიდნენ. აი რატომ ვერ დაარწმუნეთ ისინი 10 წელი რომ რამე ფორმით თქვენ ჩამოთვალეთ კითხვას რომ თუ ესე არისო, თუ რას ამბობ? არა, მე მათი ლოგიკით გესაუბრები. არ დასტურებ თუ ეს არისო ეს? როგორ? რას თქვენ თქვით, რომ იყო ძალადობა, დევნა, მოსმენა, ჟურნალისტების დაჭერა, ტელევიზიების დარბევა, თქვენი კოლეგების ესე იგი კომპრომატების დადება არისო ეს? ბატონო, მე იმ დარბეულ ტელევიზიაში მუშაობდი, სპეც დამარბიესას და სტრასბურგში საჩივრის ავტორი ვარ და ასე შემდეგ. ამიტომ თქვენ უნდა კარგად გესმოდეთ მე რასაც ვიძახ. აქ და ახლა დევანდელ დროზე გესაუბრებით, მაგრამ აი იმ გეკითხებით მათი ლოგიკით. მომდინარე, მათი ლოგიკა რაში მდგომარეობს, იცით? Акაც სწორედ ჩემი უფლებების დარღვევაზეა ლაპარაკი. Ამ ხნის განმავლობაში მე ვცდილობდი რომ ყველას მიმართე პრეზიდენტს, პროკურატურას, რა ვიცი, ვის არმე ყველა ვინც კი თანამდებობის პირები იყო მიმართავდი, ჩვენ გამოვიძიეთ მთელი მასალები, მი ყველაფერი დავდეთ. Facebook-ზე და ვისაც აინტერესებს შევიდეს და ნახოს ყველაფერი განმარტებები დევს. საქმეზე, საიდან, რა და როგორ იყო. Მე არ მომეცა სამართლიანი გამოძიების უფლება და სამართლიანი სასამართლოს უფლება. არ რატომ არ მომეცა კითხვა ეს თქვენი? იმიტომ არ მომეცა რომ პოლიტიკური კონექტურის გამო არ აწყობდათ. აი ესე გამოხტებოდნენ ეს ადამიანები და დაიწყებდნენ მამალაძე ჩამოყავთ, მამალაძე არ უნდა ჩამოვიდეს. აი ეს არის კანონი. ოცნებას ნაციონალური მოძრაობის ბულინგი შეეშინდა? მე არ ვიცი ვის რა შეეშინდა, მაგრამ ის რომ მე სამართლიანობას ვერ მივახცე პოლიტიკური კონექტურის შედეგია და არა კანონიერი ქმედების და არა სამართლებრივი პროცესი. და ეხლა ეს გადალახეს ეს კონექტურა? მე არ ვიცი რა გადალახეს, მიიღეს კანონი, რომელიც მეც შემეხო. კანონი ინდივიდუალურად არ მიიღება. ამაში აბნევ თქვენ საზოგადოებას. კანონი მიიღება ამინისტია პიროვნებებს. შემთხვევით შეგეხო, ანუ მაგას გეკითხებით. უბრალოდ აღმოჩნდით ამ სიაში. მე არ ვიცი, ალბათ. ვერ გეტყვით რატო შემეხო. მე სიმართლე გითხრათ, დიდი იმედიც არ ქონდა, მაგრამ ესეთი ტიპის კანონი იქნა მიღებული და მე არ იცოდით ამ კანონის შესახებ? არა, როცა პროექტი დაიწერა ვიცოდი, რა თქმა უნდა, და ვადევნები ხოლმე. 2003 წელზე მინდა კითხოთ, თქვენი საქმე მსვლელობა მიეცა 2006 წელს, მაგრამ თქვენ საქართველოს დატოვეთ 2003 წელს. ხელისუფლებაში სააკაშვილის ვარდების რევოლუციის და სააკაშვილის გამარჯვების შემდეგ, როგორც ჩანს, აი რატომ უფრო ადრე ვიდრე საქმე? ჩემო ძვირფასო და ლამაზო, მინდა ესე მოგმართო. 2006 წელს განაჩენი იქნა გამოტანილი. მე კი არ დევნა 2006 წელს კი არ დამიწყეს. ჩემი დევნა დაიწყო როგორც კი ხელისუფლება ხელში ჩაიგდეს 2003 წლის დეკემბრიდან. დეკემბრის დასაწყისიდან ერთი წუთი დაიწყო ჩემი დევნა. თქვენ არ გესმით ეს სამართლებრივი პროცესი და მინდა აგიხსნათ. და მიგეთ 2006 წელს განაჩენი გამოიტანა. გასაგებია ბატონ ლევან. მანამდე 2003 წლის დეკემბრიდან დაიწყო ჩემი დევნა და როგორ დაიწყო, იცით, დევნა? ჯერ საქმე აღზრეს, არც საფუძვე არაფერ, საქმე აღზრეს, რომ სააკაშვილისთვის ეჩვენებინათ, რომ ჩვენ უკვე მამალაძის მიმართ დევნა დავიწყეთ, დაეკმაყოფილებინათ. მერე დაიწყეს უკვე ეს ყველაფერი, რაც მე მოგიხევიდა. 2006 წელს იყო განაჩენი გამოტანილი. განაჩენი როგორ იყო, იცით? აი როგორი სასამართლო და პროკურატორი იყო სააკაშვილოთ. რაც ბრალი დაწერა პროკურატურამ, სიტყვა სიტყვით არის გადმოტანილი განაჩენში. ანუ სასამართლო პროცესი არ არსებობდა მაშინ. როგორც კი საქმის წარმოება დაიწყეს თქვენზე, თქვენ დატოვეთ ქვეყანა? საქმის წარმოება კი არ დაიწყეს, დევნა დაიწყეს. საქმის წარმოება ეს არის, როცა შენ გეძლევა სამართლებრივ პროცესში მონაწილეობის უფლება. რატომ დაიწყეს, იცით? ერთასთან გაგახსენებთ, თქვენ არ გახსოვთ რა. ერთადერთი მე ვიყავი ლევან მამალაძე, რომელსაც საქართველოსში გაუქმეს მაჟორიტარული დეპუტატის სტატუსი. მე ბორნის რაიონში გახდი მაჟორიტარი დეპუტატი. მაშინ ხო პროპორციულ თქვენ არ გემახსოვრეთ, გაუქმეს და ერთადერთი მე გამიუქმეს. არ ვარ პატარა, მე რა მახსოვს რა, არა მაყურებელთან გავარკვევ. კი ბატონო, გახსოვთ ძალიან მოყვარული ვარ. კი ბატონო, როგორ არ მახსოვს ეს ბანდროს რატომ დაჩქარდა ეს პროცესი? კი ბატონო, როცა მაჟორიტარული შეინარჩუნეს, პროპორციული თავიდან ჩაატარეს, მაგრამ თქვენ არ მარტო მე გამიუქმეს მაჟორიტარი და დაინიშნა
Nu e chiar canoni armi de chiar ganvarte bivgava. Cu niște acme e chiar cu niște cărgate arme maxore, astăzi am așteptat. Asta e bine. Am întâmplat minta ganvarte bivgit chiar. Este că rogurtski dai niște ianuarși dai niște ianuri zborus ganme urobiți arceune bivbunnici. Mă tăui suplat gavi marjodi am arceune bici, magra bchemi parlamentici. Chestia e că gamorit schuli. Am întâmplat sastra putagzre sacme. Romi arcono da ufleba ganme urobiți arceune bici monatile obisă. Da gagax senut că de am sit cu bizda ma dasturvet. Pa ce de internetici teus. Roți პირველი სხდომა არის ერთ-ერთი პარლამენტის სააკაშვილი გამოდის და იძახ როგორ არ მივახციეთ ჩვენ შედეგს ციტირებ ამ დარბაში მამალაძე არზის არის თუ არა ჩემი საქმე პოლიტიკური ესეც ამის დამადასტურებელი ნახეთ ინტერნეტში მისი სიტყვები იბატონო თქვენ თავს აღიქვამთ როგორც ვუბრუნდები მთავარ კითხვას რომელზეც არ მიპასუხეთ მაინც თქვენ იყავით ეს წლები პოლიტიკური დევნილი უბრალოდ ერთი ცნობა გაქვთ ამის დამადასტურებელთან მიახლოებული რომელიც უკრაინის ხელისუფლება მაგაზე მეტი რაც მოგიყევით რომ თქვენ დაგარწმუნოთ შემოძვირფას არ გეყოთ ჩემი განმარტება ახლა ბოლოს რატომ გერჩოთ მაშინ სააკაშვილი რაღაცეები მსმენია მაგრამ იქნებ თქვენ აი Personalit, ratom merchul. Ai răgăt concretul business interese biscamo? Concretul business interese, eu isurom sa acasul armiuieți sașoleba, mie sa cu trebina, se gimatan garigebul, corupțiul garigeba și mhop, investore bistuis, madneuli de quartzite. Da, mergem o mișcare, și un arciunet sa hemțipos, dar rog, prezidentul izgahta, izgada sa rusul companiei, sa repacti. Da, nahet și am mulțumit, tu vedeți, erti. Pe ore, sa ca și lui vere guebu da imas, merg când a zalian didi gavle, n-ar uica, uica, ubra lui guvernator, este arcmeven, am sakit, orgel parlamentist, evri uica, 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 Rusa მოქალაქეს და კავშირიდან სააკაშვილი წავიდა ministri gaxta მე მართავდი ამ პროცესებს. ამიტომ მქონდა დიდი გავლენის ვერ ეგუებოდა მე მისი კონკურენტი ვიყავი და თუ ადრე გაურბოდა ხალხი თავს კი არ ვიქებ ეს პროცესია უბრალოდ ხო? პოლიტიკური კონკურენცია ეს მისაღებია და კონკურენტები ვიყავით ჩვენ და როცა ეს სამჯერ გამექცა ტელევიზიიდან სააკაშვილი ის ვერ აიტანა ეს და კონკურენცია გადაზარდა ანგარიშტორებაში და განადგურებაში. Ce mi-am oculat cu Dagan Sazului, dar ar fi citesa, it cred Ghia Baramizes, ministrii Ruși, Nagan Sazului. Ghia Baramizes, da, da, stură, sunt cu ei pizicuri ca nat cureba unde da. Da, da, stură, sunt bobzebni, ce anat este, da, udepsi. A se ghitra, trombi. Iar mitra, ori ata Othiț, Elis, ianuarie, ministrii Aris Baramize, Taureke Memas, Roca Sakmebi Agmizres, Rogurz Githari, Deuna Daitres, Euthari Giame Chamoval, Momeci Sașoleba, Sasamarto Procesi, Tari Martos. Man Mitra, Sitwa, Sitwit, Damelode, Hualș, Davila Paracot, Mezurastan, Mekneba, Contacti, Joaniestan. Man Isa Ubra, Joaniestan, da, Sitwa, Sitwit, Gadmomsa, Levan Șeni, Chamosula, Arșeileba, Kamugike, Neben Zura, Sacina, Vdegot, da, Sitwa, Sitwa, Garantie, Chuen, Vermuxen. Aisari Pacti. Mă uit de seara, ghia, ce megubari, eu tu eha mere saca și ulicea toara ta, uisi mat megubarat, gorci cu esaris pact. Tu e napire, trame samartle privat, tu e ni tavis camartle ba, andarat sacmis, halahla, taprune ba sacmestan, anaruicei. E citraris, eha me magazul picrob, ai ghepice, bitul la pers, condaro, ai roța șen tulirom, mogexenu samartul, tom, ai ragața nabige bigadatga, aruhure fmeise. Mesota Schwana era tu, mi-am mugat să ne tehnologie, mehla, vinț, cilz, damț, am epsme, la nerd, samat, e un proces, s-a pus în șeu, prindam, mintaro, este tip precedent, ce e, na, jurnalistii, ne batu schwa, am asta, mi-am dat cu ir de bira, i horo, guri, ho, dar mek ne batu ara suruli, ara mache, am i suruli, mare, erti suruli, mek mi-am nagit, hratra, mi-am umartat pe nitețul lor sistemas, tchonit, Da, tu ai teritat, mi-am umartat, Mihail Saakashvili, mi-am umartat, este justiție, sa ministru, momce, sa șoleba, șehute, mișas. E surul, n-am de luat mai. Mek iar minda roi, ha, dawa și noi, da, raz, gabrazebuli, mi vide. Tu ai narit, sunt opt, mișas, odhnul, da, tormetit, lidan, vis, nu, ne minda, pirda, bir, mi vide, utra, mișa, racin gaakete, ce nu ai să te ubedureba și gamatare, ce mi ojahist eurebi șețiri amambaus, gaukare, schrametit eli, cu ecanas, mogoașeri, mi-utuliru arapristui, mi-tari ratom gaakete.
Ratom ჩაი დინა ეს ბოროტება და ადამიანების შეწირვა. თქვენ ახლა ისეთ მდგომარეობაში ფიზიკურად სუსტ მდგომარეობაში გინდათ რომ შეხვიდეთ მასთან საავადმყოფოში და უთხრათ რატომ გააკეთა ეს? აი რას გეკითხებით? ნახეთ, ვიდრე ის საქართველოს ჩამოვიდა, ხო ცხოვრობდა უკრაინაში, სხვა ქვეყანაში ცხოვრობდა, თქვენ ხომ სადღაც ცხოვრობდით და ეს კომუნიკაცია შეგეძლოთ მოგიხერხებინათ, რომ თქვენ შორის არ არსებობდა ეგეთი კომუნიკაცია? Ესეთი კომუნიკაციის შანსი არ არსებობდა. Ესეთი კომუნიკაციის შანსი შეიძლება ყოფილიყო მერე, მაგრამ მე უკვე უკრაინაში აღარ ვიყავი. Ბატონო, თქვენ მაინც ამბობთ, რატომ არ მოგწონთ ის რაშუაშია? Ესე იგი ცუდათა როცა იქნება ნორმალურად. მე რა მომწონს რა მნიშვნელობა? Თქვენ რატომ არ მისვათ კითხვას? Როგორ თავი მოაკლევინეს ბიჭებს? Არა, მაინტერესებს, იცით? Რა мама ჩემი სიკვდილამდე მიიყვანეს, დედა ჩემს ინფარქტი დამართეს, გავყარეს, გაგვაუბედურეს. Თქვენ ეს კითხვა რატო არ გიჩდება და თქვენ მეუბნებით რომ მიშა ვერ შეგხვდებათ, იმიტომ რომ რაღაც ცუდათ არის. Ну შემხდება, მაგრამ გახდეს როგორ მოშე? Რომ არის შეგახვედრებენ პატრონს? Არა, რომ არის, მე რატო ჩემი საკი რატო არ უყურებთ რაღაცა ადამიანურობის კუთხით, ხომ? Რატო არ გაგიშთათ ეს განცდა? Თუ თქვენ ისევ იმ გავლენის ქვეშ ახართ, თუ მამალაძე და ოქროები ეს რაღაც სინონიმებია. Მე ხომ მოგიყევით ამ? Რატო არ გიშთებათ? თალბატონი ხარ, დედა ხარ, ხო შვილები ყავთ. Ჩემი შვილები 19 წელი საქართველოსში არ ყოფილან. ბატონ ლევან, აი რაღაც გინდათ რომ ჩემში განცდა რაღაცა? ჩვენში ეხა მე ვაიქნებ. ამის მახვილით, მახვილით მოიპოვოთ. Აი გივებდი შევარდნაძის სიმბოლო და რაღაც, ეხა თქვენში შევკრიბე, აი ესე უსამართლო პირადად თქვენ შეიძლება როგორც რაღაცა მაგალითი ჟურნალისტიკის სახე ვარ. ქართული ჟურნალისტის სახე თქვენ არ ახართ. თქვენ ახართ ამ ტელევიზიის სახე, როგორ შეიძლება თქვენ იყოს? ხო, მაგრამ აი რა შეკრიბეთ? ქართული ჟურნალისტიკის სახე არის ინგა გრიგოლია, რომელიც არის ერთ-ერთი ფუძემდებელი, ესე იგი ქართული ჟურნალისტიკა. არა, მე ქართული ჟურნალისტების სახე ძალიან ძალიან მეგობრული განცდები მაქვს, მას ძალიან პატივს ვცემ. მიუხედავად იმისა, ხა შეიძლება მე კრიტიკა დამიწყო, რატო ვაქებ ინგას, იმიტომ ვაქებ, რომ ინგას ადამიანურობის გრძნობა არ დაუკარგავს არასდროს. ჩემს მიმართ და რა თქვენ არის ინგა, მე ყველაფერი ფუნდამენტური სახელია ქართული. აი მე რასაც ახლა თქვენ გიყვე ინგა მეს ყველაფერი იცის. აი მე ადამიანურ ამბიდან. მე დრო და დრო კითხულობდი თქვენს ინტერვიუებს, ვეცებოთ სხვათა შორის მათ შორის ინგას ეთერშიც მომისმენია თქვენი რამდენიმე ჩართვა. აი მაყურებელმა მომწერა ახლა ჩვენი საუბრის დროს რომ აი ვენაში საჯარო მოხელის ფული ცხოვრობდაო. მოდი უპასუხოთ. რა ვენაში? თქვენ არ ცხოვრობდით ვენაში? არადოს ვენაში არ ცხოვრობ. Садღაც ხომ ცხოვრობდით? Садღაც სად? Აი როცა ქვეყნიდან წახვედით. Აი ხა ეს როგორი ეს საბავშვო ბაღის დონის კითხვა არის რა. თქვენ რო საზღვარგარეთ, აი ხომ გიდათ რომ მაყურებელ მაყურებელ მე იცით რა არის მაყურებელს კარგად ვიცნობ. Და მე გეტყვით ეს კითხვა, ვენაში არ ცხოვრობდი არადროს, ეს ერთი. ცხოვრობდი უკრაინის და შეერთებულ შტატებში. მე მუშაობდი, მე მქონდა სტრატეგიული დაგეგმარების ცენტრი შექმნილი. მუშაობდი პოლიტიკურ და პოლიტექნოლოგიურ საკითხებზე, ანალიტიკაზე, კრიზის მენეჯმენტზე, იმ პრობლემებზე, რომ კრიზისული საკითხები ეკონომიკაში და პოლიტიკაში შეგვესწავლა პრობლემები, გამოგვეჩინა და გადაწყვეტის გზების ფორმულა და რეცეპტები გაგვემზადებია, რომლის გაკეთებასაც ვაპირებ საქართველოში. Და როგორ ვიჩერდი, თავს ხელფას ვიღებდი. ასევე ვარ საერთაშორისო ორგანიზაცია. აი ბატონ ლევან, ნუ ხელავთ, პასუხი. აა საერთო არ ვღელავ, საერთაშორისო ორგანიზაცია თქვენ ღელავთ გონია, რატო? საერთოდ არ ვღელავ. აბა რავი, რატო ფიქრობთ, რომ მე ვღელავ? ცოტა ესეთი ლაპარაკის სტილი მაგა. უგნებათ ყოველას თავისი სტილი აქვს ლაპარაკის. კი ბატონო. შეიძლება თქვენ არ მოგწონთ შეიძლება, მაგრამ რა ვქნა. მე გეტყვით, ღებულობდი ხელფას და ასევე ვარ საერთაშორისო ორგანიზაციის კონსულტანტი, ექსპერტი და იქედანაც ხელფას ვღებულობ. აი ეს არის ჩემი შემოსავალი. კიდევ ერთი კითხვა მაქვს, თქვენ თქვით, რომ ამ მიმართულებით იმუშავებთ საქართველოშიც. 2016 წელს დაარსდა ასეთი პარტია სახალხო ხელისუფლება, რომლის წევრადაც თქვენ მოიაზრებოდით. ეს იყო პარტია, რომლის ასე ვთქვათ პოზიციონირება იყო, რომ საქართველო ნეიტრალური ქვეყანა უნდა იყოს, ნეიტრალიტეტი უნდა ქონდეს და ასე შემდეგ. აი ამ პარტიასთან ახლა არაფერი აღარ გაკავშირებთ? ეხა ვინც ეს კითხვა გადმოგცა თქვენ? არ გადმოგცა, ბატონებად. საწერია რომ ნეიტრალიტეტი. იგუგლებით. ნეიტრალიტეტი რა შუაში? ახლავე მოგიძებნით სახალხო ხელისუფლება.
ასადებდა მოწებნეთ კი ბატონო ნეიტრალიტეტი და ნეიტრალიტეტის გამოყენება რაღაც ყველაფერს შეიძლება ნეიტრალიტეტს ითხოვდით არა ვინმე ლაშა შუკაკიძე რომელიც რადიო თავისუფლების ეთერში ამბობს ნეიტრალიტეტის იდეის განხორციელებას თავასობ საზოგადოებას პოლიტიკოსებს რომ საქართველოს აიღოს ნეიტრალური პოზიცია საერთაშორისო მოლაპარაკებებით ვერ ხორციელდება რუსეთთან პრობლემების მოგვარება და ასე შემდეგ ეს არის წარმომადგენელი იმ პარტიის რომელშიც შემქნელებთა შორის დასახელებული ხარ მე ნახავ მაგალითად ჩამომიგდეთ და რაც შეეხება შუკაკიძის თემას მას უნდა კითხოთ თუ გაინტერესებთ თემა ნეიტრალიტეტი და საქართველოს არა მე მაინტერესებს თემა ამ პარტიასთან ახლა პარტიას რაც შეეხება ესეთი პარტია ნამდვილადაც შეიქმნა მისი დასახელებიდან გამომდინარეობს მისი შინაარსიც სახალხო ხელისუფლება და მე მიმაჩნია რომ ხელისუფლების სახალხოობის დეფიციტი გარკვეულწილად არსებობს ამიტომ ესეც ერთ-ერთი პრობლემა რომელიც უნდა მოგვარდეს ქვეყანაში ხო და ანუ ამ პარტიის წევრად იცვლები? არა, წევრად მე არსად არ ვითვლები, არანაირ პარტიაში მე არა ვარ და რაიმე პარტიის პრობლემა საქართველოსში არ არსებობს, იმ ხელა მრავალფეროვნება. მე მინდა გითხრა, თუ არ ვაპირებ პოლიტიკაში ყოფნას და ყველა ეს უნდა გაიგოს, ყველას გონია რომ ეხლა თანამდებობებს იმისთვის, სრული სისულელია მე გითხარით, უამრავი თანამდებობაც ჰქონდა, გავლენაც ჰქონდა, ჩემთვის ეს არის გავლილი ეტაპი. პოლიტიკაში შესვლა, ეს არის პოლიტიკის ხელისუფლებისთვის ბრძოლა. მე არ მჭირდება არანაირი ხელისუფლებისთვის ბრძოლა. მე ვიქნები პოლიტიკასთან იმ კუთხით, რომ ვიმუშავო, ანალიზი გავუკეთოთ უამრავ პრობლემას, მოვამზადოთ პრობლემების მოგვარების რეცეპტები და გარკვეული გეგმები და გავაზრიეროთ სახელმწიფო. ჩემი საქმიანობა იქნება. კი ბატონო, თქვენი პოლიტიკური სიმპათიები საითკენ არის? თუ როგორც ამ სტრატეგიულ კუთხეში. აი ხა მე ერთ ამას გეტყვი აბსოლუტურად გულწრფელად. სიმპათიები არა სიმპათიები მე არ ვიცნობ ეხლა ზოგი იძახის აი თქვენ ოცნებას უჭერთ ხარს და იმას არავის არ უჭერთ ხარს არ ვიცნობ ამათ უბრალოდ ახალგაზრდები არიან შეიძლება მათი მშობლები ვიცოდე ისე შეიცვალა ეს პოლიტიკური ელიტა რომ ძალიან ცოტას ვიცნობთ ახლა აქ ვართ და მოკმედ პოლიტიკაში ვართ ძალიან ცოტას მაგრამ მინდა გითხრათ საერთოდ მე ეხლა მექნება ამ პერიოდში ეხლა სხვადასხვა მინდა გითხრათ რომ არც ერთი გვარი არ დამისახელებია გარდა ღია ვთქვი მაშინ იმიტომ რომ ბევრმა ცუდი თქვა ბევრმა რაღაც კარგი თქვა ყველა შევხვდები ყველა პოლიტიკურ ლიდერს უნდა შევხვდე მე მექნება გარკვეული ჩამონათვალი კითხვარი მათთან დაკავშირებით მე მინდა გამოვკვეთო ეს ამ ადამიანის მოტივაცია რა არის ხელისუფლებისთვის ბრძოლა არის სახელმწიფოს გაძლიერება არის ან რაიმე სხვა მოტივაცია გააჩნიათ რამდენად არიან ეს პოლიტიკური ჯგუფები და პოლიტიკოსები განურჩევლად პოზიციებისა სახელმწიფოს გაძლიერებისთვის მომართულნი აი ეს იქნება ამის გამოკვეთა მჭირდება იმიტომ რომ ჩვენ სხვანაირად უნდა შევხვდეთ ის რა დღეს ყველა ერთიან ქვა ში იხარშება და ვერ არჩევენ რომ სახელმწიფოს სუსტი წერტილების ადარი და სადმა გავაძლიეროთ. ამიტომ მე გვერდიდან მქონდა საშუალება ამის დანახვისა და მე ცოტა სხვანაირად მინდა ამ თემებს მივხედო და შევთავაზო ის ვარიანტები რომელიც ფიქრობო სახელმწიფოს გამოადგენს. ხო, აი სხვა რამ მკითხეთ, ნახეთ, თქვენი პოლიტიკური სიმპათიები თუ გაქვთ გამოკვეთილი? ა მე გეტყვი ხო ბოდიში, ესე იგი მე მინდოდა მეთქვა, მე არ ვიტყვი პოლიტიკურ სიმპათიას. აი ხა ჩემზე კარგად შეიძლება უკრაინის თემატიკას ნაკლებად იცნობდეს ვინმე, იმიტომ რომ ყველაფერი ვიცი რაც ხდება უკრაინაში. ცდელობა იმისა, რომ საქართველოს ომში ჩართონ, ძალიან დიდია. აი ამ პატარა ქვეყანას ბევრი უყურებს ისე, რომ გამოიყენონ თავის სასარგებლოდ. მე ვფიქრობ, რომ ახლა უკრაინის ხელისუფლება ცდილობს საქართველოს ჩართოს ომში. მე გიპასუხებ ამაზე, რა თქმა უნდა, უკრაინის ხელისუფლება ცდილობს, რომ საქართველოს ჩართოს ომში. თქვენ თვითონ უპასუხეთ ამას. ეს ფაქტია, ზელენსკი იქნება თუ სხვები. ესე არის და გადახედეთ რა ამბობენ, გადახედეთ რა სიტყვობენ, რა ბრალს უყენებენ და მართლაც გაგვიმართლა. როგორც გინდათ ისე დაარქვით ამას, გაგვიმართლა, რომ დღეს არის ღარიბაშვილი ირაკლი პრემიერი. მან დიდი გამოცდილება შეიძინა, მე ვაკვირდებოდი, არ ვიცნობ საერთოდ, ვაკვირდებოდი მას წინა პერიოდში რა იყო და ეხლაც რა არის და ძალიან დიდ საქმეს აკეთებს, იმიტომ რომ ყველაფერს აღკვეთს, რომ საქართველოს არ ჩაერთოს და არ გამოიყნონ ჩვენი პატარა ქვეყანა ვიღაცის თამაში და არ ჩაქვთონ ომში. ეს არის გასაგებია თქვენი პოლიტიკური. ასევე გასაგებია თქვენი კომენტარიც. კი ბატონო. მაინც მიჩნდება ეჭვი, რომ შემთხვევით არ მოხდით აი ამ ამნისტიის აქტის შემთხვევით არ შეგეხოთ. და მეც მიჩნდება ეჭვი, რომ თქვენ ვერ დაინახეთ ის რა პოლიტიკურ დევნას მე განვისთით და ეს კითხვა გიჩნდება. იმედო გითხარით, თქვენ ხართ ქალბატონი და დედა. თქვენ ამ ინტერვიუს დროს მე ეს უნდა დამენახა და თქვენ ცდილობთ რომ რაღაც აი
მე გამიჭირდა იმის დანახვა, რომ თქვენ არ აღიქვით ის უბედურება, რაც თქვენ გადავიტანეთ. თქვენ ამას ვერ აღიქვამთ. Თქვენ მიყურებთ მე იმ სინონიმებით, რასაც ზოგიერთი ჟურნალისტი არ გიყურებთ, მაშინ არ მოგიყურებთ. ბატონ ლევან, არ მოგიწევდით საერთოდ ფიშების, შეიძლება ბოლოჯერ მიწვით თქვენ ტელევიზიაში და შეიძლება ამას ისეთ რა არის ახლა, ამასაც მინდა შევეხო, როგორ უყურებენ. ახლა თქვენთან რომ მე მოვედი, ეს იმას ნიშნავს, რომ ეგრეთ წოდებულ სახელისუფლებო ტელევიზია მე არ უნდა მომიწვიონ. აი ეს არის დღევანდელი ქართული ჟურნალისტიკა. ეს არის ის ბრძოლის ხაზი, რომელიც ქართულ ჟურნალისტიკას აქვს შექმნილი. არა, მე არც დედა ვარ თუ ქალი ვარ თუ ლამაზი ვარ თუ ნაკლებად ლამაზი, ეს საერთოდ სხვა თემა. აქ ვარ ჟურნალისტი იმისთვის ვარ, რომ თქვენ დაგისვათ შეკითხვები, თქვენ მაყურებლამდე მიიტანოთ თქვენი საქმე. თქვენ ადამიანობას იჩენთ სხვების მიმართ. უბრალოდ მე მოგიყევით, ჩემი ისტორია მოკლედ ადამიანური განცდა არ გაგიჩნდათ? Rașoșe jurnalisti. Პირველი რიგში ადამიანები ვარ. განცდებზე ვილაპარაკოთ აქ. Ვი ბატონო, ვილაპარაკოთ განცდებზე. Კარგი. ძალიან დიდი მადლობა ბატონ ლევან. Მინდოდა რომ უფრო მეტი გაეგო თქვენგან მაყურებელს, მაგრამ თქვენ უფრო მეტი დრო რაღაც ჩემთან შეკითხების და ვთქვათ მე მეგონა გურცფელად იანა, გურცფელად მეგონა რომ აი 19 წლის ადამიანი, რომელიც სამშობლოდან არის გადახვეწილი და რომელიც სამშობლოში დაბრუნდება, რაღაცა სითფოს მაინც ვიგრძნობდი რა, გეფიცებით ყველა. მე სხვათა შორის მინდა გითხრათ, არ ვიცი თქვენ თუ დაგამშვიდებთ, კადრი იყო კორპუსში ბინიდა, როგორც გამოხვედით. ალბათ თქვენი დედის ჩვენი ბინა იქ დავიბადე და ისე გამოხვედით, რაღაც მოკრძალებული ბინიდა, რომ რაღაც არ დატოვა შთაბეჭდილება, რომ რაღაც თქვენმა ჟურნალისტებმა ხო თქვენს მილიონობით თანხა მიითვისო ამ ბინიდან გამოსვლა. აი თქვენზე არსებული კლიშეებს არ შეეფერებოდა, რაღაცა ძალიან მოკრძალებულად გამოიყურებოდა ეს ჩემი შთაბეჭდილება. დიდი მადლობა, ამას თქვენ ამბობდა. ეს ჩემი შთაბეჭდილება, რომელიც უბრალოდ მართლა ეს შთაბეჭდილება დამჭა. მე არ მიყვარს შთაბეჭდილებები და თქვენ თქვით აღქმებზე ნუ ვისაუბრებთ, ფაქტებზე ჯობია, მაგრამ რახან ეს მაიძულეთ ჩემი აღქმა გაგიზიარა. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ იყავით და დიდი მადლობა დიანა, მინდა გითხრა, ძალიან მოხარული ვარ. პირველად მოვედი თქვენ სტუდიაში და ნუ გამინაცხენდებით იმით, რომ განიცადეთ ის, მე მინდა შევეცადე, განეც გაგეცადა და მადლობელი ვარ. თანადგომა გამომიცხადეთ. იმედი მაქვს, რომ გვექნება თანამშრომლობის. მადლობა ლევან მამალაძეს, რომელიც